სასწავლო წელი პრობლემები დაიწყო საქართველოს მასშტაბით არაერთ სკოლაში. ქუჩა გადაკეტეს მშობლებმა თბილისში ნაძალადევის რაიონში, სადაც მეოთხე წელია დანგრეული სკოლის ადგილას პარკინგია. ახალი დაწესებულების აშენებაზე ფუჭი დაპირებების მოსმენის შემდეგ მოქალაქეები პროტესტის მწვავე მეთოდებით იმუქრებიან. შენობა რამდენიმე წლის წინ დაანგრიეს ახლის აშენების პირობით. დაუსრულებელი მშენებლობის, რეაბილიტაციისა და რემონტის გამო ათასობით მოსწავლე დღეს სხვა სკოლის შენობაში წავიდა. ნაწელს კი მეორე ცვლაში უწევს. სწავლა პრობლემა აქტუალურია რეგიონებში. ურთულეს პირობებში გვიწევს განათლების მიღება და 21 საუკუნის ტრაგედია არის, რომ სასწავლო წლის პირველ დღეს ჩემი შვილი და მისი მეგობრები ხვდებიან ქუჩაში, რომ შობელი მაიძულეს, ქუჩა გადამეკეტა და ყველაფერს მოუწყვეტოდი. დღეს არ არის ეს ჩვენთვის მისაღები, მაგრამ სხვა გზა არ დაგვიტოვეს უბრალოდ. ხედავთ, არიან სახლში, როდესაც ეხლა უნდა იყვნენ სკოლაში, აი ამ აშენებულ სკოლაში, და სად არის სკოლა? სად არის ჩვენი შვილის უფლებები? ვის მოთხოვთ ეს ყველაფერი? გამაგებინეთ ხალხო, როდესაც ჩვენ 9-ზე უნდა დაგვეწყო სკოლა და 3:30-ზე გადაგვიწიეს. 21 საუკუნია, ჩვენ ხანა არის? რა სასაცილო ეს ყველაფერი? არა ჩვენი, არა ჩვენი, არ უბრალო. დაანგრიეს 4 წელია და ვერ შეჭამეს, როგორ შეჭამე, როგორ ჩაურისხეს ვიღაცას გული, თუ ვერ აშენებენ ამ იმას სკოლას. წინასწარ აძევენ, ვინმე მომწემენ, მე ხა ვაშენებ მეთქი და ფუ ჩამირისხავენ. რაღაცა უნდა დავიწყოთ, ახლა უნდა ვაჩვენო, რომ ავაშენო. ვინ შეჭამა, რომ თვითონ შეჭამეს, ვინ შეჭამა, აგვიშენო სკოლა, მე ძალაფერს არ ვიტყო. რომ ერთ სკოლაში იარო და შვიდად იყო, მოვიყვანო ბავშვი და წავიყვანო. ამას ვიტყო ჩვენ. მოვიდეს ვინმე. რავი, განათლებიდან არის და ვისე კუდის და დაგვილაპარაკო ხალხს. 10-მდე ასეთი სკოლა გვაქვს, სადაც მოხდა კონტრაქტორების მხრიდან ვადა გადაცილება და დროულად ვერ მოახერხეს სკოლების მშენებლობა რეაბილიტაციის პროცესის დასრულება. ჩვენი მხრიდან გამკაცრებულია კონტროლი იმ კონტრაქტორებზე, ვინც ახორციელებს სკოლის ინფრასტრუქტურულ პროექტებს, და კანონით გათვალისწინებული უმკაცრესი სანქციები იქნება გამოყენებული.